Приветствую. Могесалмებით მეგობრებო. იმედია მადლობა გადაუხადეთ ხმებს ახალი დღისთვის. Мы имас ყოველთვის მომბობ, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Для вас. თქვენთვის, რა თქმა უნდა. Сегодня почти все ცნობილი ქართული მედია საშუალება წერს. Ту როგორი შეშფოთებულები არიან. О том, как оккупировал Абхазетში, თევზის უკონტროლო მოპოვებით. В оккупированных районах Абхазии. Между тем, ყველაზე მეტად თევზის უკონტროლო მოპოვება ხდება არა აფხაზეთში. Происходит не на территории საქართველოს ტერიტორიაზე. На территории нашей с вами оставшейся части Грузии, а именно Батумში. В районе Батуми. И у меня с этим было много вопросов. Беврим მოთხოვნა გავუგზავნე მთავრობას. Чиновникებს რათა დაუყოვნებლივ აეკრძალათ თევზის მოპოვება, რადგან თურქები თავიანთ ტერიტორიაზე შავ ზღვაში ასეთ საშინელებას არ სჩადიან. Შავი ზღვა ეკოლოგიის თვალსაზრისით უჩვეულოდ ითვლება. 200 მეტრის სიღრმეში არის გოგირდწყალბადი, სადაც არაფერი ცოცხლობს, და ამ საცოდავ 200 მეტრში над ჯოჯოხეთის თავზე, потому что რადგან ეს ჯოჯოხეთია. Да. Турки вылавливают ძველი გემებით ეჭერენ. Суда ჭუჭყიან. Грязных. Акролебул თევზს. Вонючих. Рыбу. Да ადგილობრივ მეთევზეებს. Арадлевен საშუალებას. Цотати майнц გამოისწორონ მატერიალური მდგომარეობა. ყველაზე მთავარია, დავიცვათ საქართველოს ტერიტორიის შავი ზღვის ნაწილი ასეთი საშინელებისგან. Იმიტომ რომ ბუნება ძალიან იბრუნებს თავის პოზიციებს, თუ ჩვენ მასზე ზრუნვას ვიწყებთ. Мы რა შემიძლია გავაკეთო? Мохуцма ადამიანმა. Мы შემიძლია მხოლოდ ვილაპარაკო. Радган ситуа злиери иерархия. Но если вы сами тут თქვენ თვითონ არ შეეწინააღმდეგეთ ამ საშინელებას. ხელშეკრულებები დარწმუნებული ვარ შეიქმნა იმათ სასარგებლოდ. ვინც ისინი დადო. Радган დარწმუნებული ვარ. Потому что კაპიკებად გაწირეს დასაღუბად ჩვენი ზღვა. Дали на растерзание наше море. Ай კიდევ ერთი სამწუხარო ამბავი. საქართველოში გამოავლინეს რამდენიმე შემთხვევა ქვეყნიდან ოქროს სამკაულების შემოტანისა. Мы მინდა საქართველოს ხალხს ესმოდეს, რომ ქვეყნიდან ოქროსან ნებისმიერი სამკაულის შემოტანა სოფლიოს ყველა ქვეყანაში ითვლება პატრიოტულ ნაბიჯად. ეს კარგია საქართველოს ეკონომიკისთვის. Пусть будет больше золота. Где мозги? Твини აქვს მას, ვინც ეს აკრძალა? Это чисто советский საბჭოთა коммунистური მიდგომა. Зачем? Раши სჭირდება ქვეყანას პრობლემის შექმნა. Ეს ხომ სისულელი. Это же глупо. Но непонятно. Гаугебария ვინიღებს ასეთ სულელურ გადაწყვეტილებებს? Такие дела. ასეთი ამბები. არ დაგავიწყდეთ საღამოს დაურეკოთ თქვენს მშობლებს. ეს მნიშვნელოვანია. Заботиться. Да зрунва, ჩვენი ქვეყნის ყველაზე მთავარ სიმდიდრეზე. Нашей страны. Сква ჩვენ არ გვაქვს. У нас нет. მაგრამ ყველაზე ლამაზი მთელ მსოფლიოში. Во всём мире. Да უკვე თითქმის მთლიანად გავანადგურეთ. Все уже уничтожили. Წარმატებები.